Elhamdülillahi Rabbil Alemin. Esselatu vesselamu ala Resulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecmain. Karimet hutmeti. Sura Arafis. Az otkumatıda metetmeti, az otkumatıda metormeti ayyatebis. Ganmarteba mis irgulü. Mogbize ustez savubari. Uzenes Allahi Subhanehu ve Teala bzanefsirom. Auzu billahi mineşşeytanirracim. Bismillahirrahmanirrahim. Ey yüşrikûne mâ lâ yehlukû şey'en ve hum yuhlukû. Nutu tana uzriyaret Allah imaz imat rasats arafris gaçeniz unari ar şestzevd. Biri ki tüton arayan gaçenili kümnilebebi. Gaçenil kümünle bas rogorunda etakvano rodesatsrom tüton minime vigatsam gaçina kho. Ano tüton tavisi damoukideblat ver arsebobs. Da damoukidebulia vigats sva gamchenze romelmas unda shekmnas gaçinos. Sakutari tavis gaçenis unari tsaki ar shestsevs da shen mas etakvanebi da evedrebi rom raime momeshvele da mekhmare mishvele. Bereketi momeci, rizgi momeci, magalitat im khatisa. Tkvat. An magalitat svada sva turbebisa da mavzoleumisa rats muslimebshia gavtselebuli. An magalitat im suratebisa romlebits khelchi uchiravs dges zogiert khalks romlebits sakutar tavs muslimebat asakheleben. სხვადასხვა მედიტაციების დროს. არადა ეს ხომ შექმნილი რამეა. ولَا يَسْتَطِيعُونَ لَهُمْ نَصْرًا وَلَا أَنْفُسَهُمْ يَنْصُرُونَ. მათ ასეთ რამეებს არანაირი ღონე არ შესწევთ რომ დაეხმარონ. ვინც მათ ევედრება, ვინც მათგან დახმარებას ელოდება, იმაც დახმარების არანაირი ღონე შესაძლებლობა არ გააჩნიათ. Irikit, upro uaresit, mat sakutari tavis mimartats dakhmareba ar sheuzle. Sakutar sulebsats ver daekhmarebian eseni. Aseti umtseoebi aria. Martalia, chven chota khnis tsin visaubret rom is khatebi da is mskavsi kerpis funktsias rats rom asulebs, eseni unda davtsvat da gavanadgurt. Kho აი ზუსტად იქ გამოვლინდება უზენაესი ალლაჰის ეს სიტყვები რაოდენ მართალია. საკუთარ თავსაც ვერ დაიცავენო, როცა ჩააგდებთ ცეცხლში, ნახოთ აბა დაიცავენ თუ არა. აქედან უნდა მიხვდეს ადამიანმა, რომ ამათ არაფრის ძალა არ შესწევთ. რატომ ეთაყვანებიან, რატომ ევედრებიან? კედელზე რომ არის ჩამოკიდული, რომ ჩამოვარდეს იქედან, დაეცეს იატაკზე, დაიმსხრევ. საკუთარ თავსაც ვერ იცავს. შენ როგორ დაგიცავს? საკუთარი თავისთვის რაიმე სარგებლის მოტანა არ შეუძლია. შენ როგორ დაგეხმარება? უზენაესმა ალლაჰმა დაგვიფაროს. მსგავსი სიბრმავისგან. უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა ასევე ბრძანებს. ველლეზინე თედუუნე მინ დუნიჰი მა იემლიკუნე მინ ყიტმირ. რომლებსაც ალლაჰის ნაცვლად ევედრებიან ისინი იოტის ოდენა რაიმე ხეისაც ვერ ფლობენ. მათ იოტის ოდენა შემწეობაც კი არ შესწევთ. ინ თედუუნეჰუმ ლა იესმაუ დუააიკუმ. და თუ მათ დუას, ანუ ვედრებას დაუწყებთ, მათ არ ესმის თქვენი ვედრება. ველევ სემიუ დარონც გაიგონონ დაუშვათ რომ ესმით. მესტეჯაბუ ლეკუმ. ვერავით არ შემთხვევაში პასუხს ვერ გაქცემენ. რა აზრი აქვს ასეთ გაგონებას? ერთი არ ესმის, მაგრამ დაუშვათ რომ ესმის, ესმოდეს, პასუხს მაინც ვერ გაქცევს. სმენას რა აზრი აქვს? ويوم القيامة يكفرون بشرككم. دا قيامة دغست كوينس شركس تا
თანამოზიარებას უარყოფენ. თქვენ ღმერთთან უტოლებდით, ღმერთთან ათანაბრებდით, რაც ღმერთისთვის უნდა მიგეძღვნათ, ის მათ მიუძღვენით, თუმცა ისინი უარყოფენ, იტყვიან რომ ჩვენ ასეთი რამე პირველად გვესმის. ასეთი რამე არ ვიცოდით ჩვენ. როგორც წინა ლექციაში იყო აეთში საუბარი, რომ ისინი აზეც კი არ არიან, რომ თქვენ ევედრებით მათ. ასეთნაირად რას იზამენ? უარყოფენ ისინი, რომ ჩვენ ასეთი არც დაგვივალებია თქვენთვის, არც მოგვითხოვია და არც ვიცოდით თუ გვეთაყვანებოდით, თორემ ცოდნა და შეიძლება გეტყოდით, რომ ყველა ნუ გვეთაყვანებით და ღმერთს შევედრეთ, ღმერთს მოთხოვეთ, თუმცა აი ამისაც არ ვიცოდით, იმიტომ რომ არ ესმით მათ. ისინი ან ადამიანის ხელით გამოძერწილი კერპებია, ვისაც ეთაყვანებიან, ან კიდევ უკვე გარდაცვლილი ადამიანები არიან, რომლებსაც ეულიებს, შეიხებს, სალიჰებს და მსგავს სახელებს უწოდებენ. შეიძლება ასეთი პიროვნება მართლაც ეულია იყოს, შეიძლება მართლაც სალიჰი იყოს ასეთი პიროვნება, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რა კი ეულია არის, ამიტომ ღმერთის ნაცვლად მას უნდა ვევედროთ და ის ჩვენ დაგვეხმარება. მუსლიმის საჰიჰ ჰადის დაკრებულში ენეს ბინ მალიკ რადიალლაჰუ ანჰი გადმოგცემს, რომ შუჯ্জন ნაბიუ სალალლაჰუ ალეიჰი ვესალლა იუმალ უხუდი, ალლაჰი შუალ ალეიჰი სალათუ ვესალამი უხუდის ბრძოლის დროს დაიჭრა. ანუ სხვადასხვა გადმოცემების თანახმად მას თავზე მუზარადი რომ ეხურა, ამის ერთი მხარე ჩაერჭო, შესაკრავი თუ რაღაც მსგავსი ჩაერჭო სახეზე და ანუ ჭრილობა, ამგვარი ჭრილობა მიიღო შუალალის ერთისა. ვეკუსირეთ რუბაიათუ და მას კბილი მოტეხეს ამ ბრძოლის დროს. ფეყალე და მან თქვა შუალალის ერთისა: კეიფე იუფლიხუ ალ-ყაუმუ შუჯ্জন ნაბიუჰუ, როგორ გადარჩება ხალხი, რომლებმაც დაჭრეს თავიანთი შუამავალი. ფენეზელეთ და აი ამ ამბავზე აიათი ჩამოავლინა უზენაესმა ალლაჰმა: ლეისე ლეკე მინალ ემრი შეიუმ, ამ საქმეში მსგავსი გადაწყვეტილება შენ არ გეკუთვნის. ალლაჰმა შუამავალი სირათუ ესმა უთხრა. ანუ ამგვარი გადაწყვეტილება, ესენი გადარჩებიან თუ ჯენნეთში წავლენ თუ ჯეჰენნემში წავლენ, ეს შენ არ გეხება. ვის? ალლაჰის შუამავალს. მაშინ როგორ ბედავენ ზოგიერთები და ეძახია რომ მე ჩემი შეიხი კალთაში ჩამისვამს და ჯენნეთში წამიყვანს. ან სხვა ვინმეები, როდესაც ალლაჰმა შუამავალი სალათუ ვესალამს უთხრა, რომ ეს შენ არ გეხება. ანუ ალლაჰი გადაწყვეტს მხოლოდ ამას. ეს აიათი არის ალი იმრან სურას 122 აიათი. ისევ ბუხარის საჰი ჰადის დაკრებულში აბდულა ბინ ომარ რადიალლაჰუ ანჰუმა გადმოგცემს: ანაჰუ სამია რასულულლაჰი სალალლაჰუ ალეიჰი ვესალამ იაკულ, რომ მან გაიგონა ალლაჰი შუალალი სალათუ ვესალამი ამბობდა: იზა რაფაა რასუ მინა რუკუი ფი რაკაათი ალახირეთი მინა ფაჯრი, საბაჰ ნამაზის ბოლო ანუ მეორე მუხლზე როდესაც რუკუიდან წამოდგა და თქვა: ალლაჰუმმა ლაან ფულანან ვე ფულანან, ღმერთო დაწყეულე ესა და ესაო. ანუ საბაჰ ნამაზის რუკუიდან წამოდგა. ბაადე მა იაკულუ, ამის თქმის შემდეგ დაწყეულა: სემი ალლაჰუ ლიმან ჰამიდე რაბბენა ველეკელ ჰამდ, ამის წარმოთქმის შემდეგ ალლაჰი შუამავალმა ხელები აღაპყრო და ღმერთო დაწყეულე ესა და ესაო თქვა. ფაენზალა ალლაჰუ აზა ვეჯალლე ლეისე ლეკე მინალ ემრი შეიუმ, და უზენაესმა ალლაჰმა ამ წყევლის გამო
ჩამოავლინა აიეთი. შენ ამ საქმის გადაწყვეტილება შენ არ გეხებ. ანუ საჰაბები შეიძლება ერთი აიეთის ჩამოვლინებაზე რამდენიმე შემთხვევას, რამდენიმე მაგალითს მოყავთ. ეს არ ნიშნავს, რომ ეს გადმოცემები ერთმანეთს ეწინააღმდეგება ან ერთი მეორეს ცრუტ თხზავს. შესაძლებელია ასეთი რამე, რომ უჰუდის ბრძოლის დროს შუა მოლალისელათ ესალამი გამწარებული, როდესაც ასეთ მდგომარეობაში თქვა, რომ როგორ შეიძლება, როგორ გადარჩება ეს ხალხი, რომლებმა თავიანთი შუა მოლალი დაჭერეს. ამის შემდეგ მეორე დღეს საბაჰ ნამაზზე გააკეთა ეს დუა და ამის შემდეგ ჩამოვიდა. ანუ იმ მომენტში რაღაც შემთხვევა რომ მოხდებოდა, იმ წუთას არ ჩამოდიოდა ეს აეთები. შეიძლება რამდენიმე დღე გავიდოდა და ამის პასუხი შემდეგ ჩამოდიოდა. ამ რამდენიმე დღის განმავლობაში შეიძლება რამდენიმე მოვლენა მოხდა და საბოლოოდ ერთიანად, ყველაზე ერთიანად ერთი აეთი ჩამოვიდოს ერთის გასაფრთხილებლად. ამიტომ მსგავსი რამეები ვინმე არ ფიქრობს, რომ ერთ ჰადისში ასეა თქვამი, მეორე ჰადისში ისეა თქვამი და ამიტომ ესენი ერთმანეთს ეწინააღმდეგება. არა, ეწინააღმდეგობაში არ არის. უბრალოდ შეიძლება რამდენიმე შემთხვევა მოხდა და შემდეგ ამ რამდენიმე შემთხვევის ყველა ერთიანად გამაფრთხილებლად მოვიდა აი ეს. და უზენა ესმა ალლაჰმა ჩამოავლინა აიათი ალი იმრან სურას 128 აიათი, რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიღება შენ არ გეხება. სხვა ვერსიის თანახმად, მან დაწყევლა საფვან ბინ უმაია, სუჰაილ იბნ ამირი და ჰარის ბინ ჰიშამი. და ამის შემდეგ ჩამოევლინა აიათი, რომ ამგვარი გადაწყვეტილების მიღება შენ არ გეხება. ანუ ისინი ჯეჰენემში წავლენ თუ ჯენნეთში წავლენ, ეს შენ არ გეხებაო. ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალამ გააფრთხილა ალლაჰი შუმალალე ისალათუ ესალამ. ისევ ბუხარისა და მუსლიმის საჰი ჰადის დაკრებულში აბუ ჰურაირა რადიალლაჰუ ანჰ გადმოგვცემს: ამა რასულულლაჰ ალეიჰი სალათუ ვასალამ ჰინა ანზალალლაჰუ ვა ანზირ აშირეთაკალ აყრაბი, როდესაც უზენა ესმა ალლაჰმა ჩამოავლინა აიათი, რომ შენი ახლო ნათესავები გააფრთხილეო, შუა მოლალე სალათუ ვასალამი ფეხზე წამოდგა და თქვა: ია მაშარ ალ ყურაიშ, ე ყურაიშის მოდგმო, ისტერუ ანფუსაკუმ, გამოიყიდეთ თქვენი სულები. სულის გამოსყიდვა რა არის? ალლაჰის გზაზე, ალლაჰისკენ მიმავალ, ჯენნეთისკენ მიმავალ სწორ გზაზე ჩადგომით გამოისყიდის ადამიანი თავის სულს ჯეჰენემის ცეცხლიდან. ალლაჰის იბადეთში, ალლაჰის წინაშე ქედის მოხრით, ალლაჰის ბრძანებების შესრულებითა და აკრძალულების მორიდებით გამოისყიდის ადამიანი საკუთარ თავს ჯეჰენემის ცეცხლიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი სული ჯეჰენემისთვის არის განწირული. ამიტომ შუა მოლალე სალათუ ვასალამი ეუბნებოდა, რომ გამოისყიდეთ თქვენი სულები, ისტერუ ანფუსაკუმ, გამოისყიდეთ თქვენი სულები. ლა უანი ანკუმ მინალლაჰი შეია, ალლაჰის წინაშე თქვენთვის მე არანაირი სარგებელს არ ფლობ. ალლაჰის წინაშე მე თქვენ ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. თქვენ თავს თქვენ დაეხმარეთ და თქვენი სულები თქვენვე გამოისყიდეთ. ია ბენი აბდულ მენაფ, აბდულ მენაფი შუა მოლალე სალათუ ვასალამის გვარი, ტომი, ანუ შტო, რომელიცაც მოდიოდა მისი სანათესაო გვარს მიმართა პირველი, როგორც აიეთის თანახმად, რომ გააფრთხილეთ თქვენი ახლო ნათესავები. და ბენი აბდულ მენაფი, ანუ აბდულ მენაფის შვილები, მისი მოდგმები იმას მიმართა: ლა უანი ანკუმ მინალლაჰი შეია, ალლაჰის წინაშე თქვენთვის მე არანაირი სარგებელი, არანაირი დახმარების უფლება არ გამაჩნია. ია აბას ბნი აბდულ მუტალიბ, ე აბას,
აბდულ მუტალიბიშვილო ლა უანი ანკა მინ ალლაჰ შეია ალლაჰის წინაშე არც შენთვის არ გამაჩნია რაიმე დახმარების საშუალება რაიმე სარგებლის მოტანა შენ შენი სულის გამოსყიდვა შეუდექი ვინ არის აბას იბნი აბდულ მუტალიბი შუამალ ალისალათ ვესალამის ბიძა საკუთარ ბიძასაც ისე უბნებ يا صفية عمة رسول الله صلى الله عليه وسلم اي صفية الله شو مواليز مامي داو لا اغني عنك من الله شيئا الله سنة شيء ورد شنتويس ورد بلوب رايم دخمار بيستشوا بيبس ويا فاطمة اي فاطمة بنت محمد صلى الله عليه وسلم محمد كاليشويلو سليني ما شئت من مالي چمي كونه بيدن رات كسورس متخوي موكتسن انو روغورت چوين تان اريس گاموتكمارم سولي متخوي موكتسن تومتسا لا اعني عنك من الله شيئا თუმცა ალლაჰის წინაშე მე შენთვის არაფერს არ ფლობ, არანაირი დახმარების საშუალება არ მაქვს, ვერაფრით ვერ მოგეშველები, ვერაფრით ვერ მოგეხმარები. ამიტომ შენი სული შენ თვითონ გამოისყიდე, შენი გადარჩენისთვის შენ თვითონ იბრძოლე. აახირეთში შენი სამყოფელი შენ თვითონ მორთე და მოკაზმე, მე ვერ მოგირთავ მოგიკაზმავ. შენი ჯენნეთის კარი, შენი ჯენნეთის გასაღები შენ თვითონ მოიპოვე. ეუბნება ვინ? შუამავალ ალეისელათუ ესელამი რაჰმეთელ ლილ ალამინ სამყაროთა წყალობად მოვლენილი ვის? თავის ერთადერთ ქალიშვილს, ფატიმას, რომ ვერ დაგეხმარები. შენ თუ ამ დუნიას ალლაჰის მორჩილებაში ალლაჰს რომ მოსწონს ისეთი ცხოვრების სტილით თუ არ იცხოვრე იმ დუნიას მე შენ ვერაფრით ვერ დაგეხმარე. იმიტომ რომ ისლამი არ არის ნათესაობით, ახლობლობით, ჩაწყობით. ისლამი არის დამსახურებით. ვინც დაიმსახურებს ის შევა. ამ თავში მოყვანილი კიცებულებებიდან გამომდინარე საკითხები. პირველი, ეს იყო არაფ სურას და ფატირ სურას აიათების განმარტება. მეორე, ეს იყო ერთ-ერთი შემთხვევა უჰუდის ბრძოლიდან, რომ შუამავალ ალეიჰისსალათუ ვასალამი იქ დაიჭრა. კბილი დაკარგა და მუსლიმებმა მარცხი განიცადეს. იმიტომ რომ არ გაითვალისწინე შუამავალ ალეისელათუ ვასალამის რჩევა. ცოტა შევეხოთ უჰუდის სიტუაციასაც. უჰუდის ბრძოლის დროს, როდესაც მუშრიკებისა და მუსლიმანების ჯარი ერთმანეთს შეხვდათ, წარმოიდგინეთ, ეს მაგიდა იყოს უჰუდის მთა. იქეთან მხარეს გაშლილი ადგილი, სადაც ორი ჯარი ერთმანეთს ერკინება. შუამავალ ალეისელათუ ვასალამა ამ მთას უძახიანთ, რომ პატო შემაღლებული ადგილია, ძალიან დიდი გორაკია უბრალოდ. ამ გორაკის თავზე შუამავალ ალეისელათუ ვასალამა 50 მეისრე დააყენა, რომელიც უთვალთვალებდა, რომ მტერმა მთას არ მოუაროს და უკნედან არ დაარტყას მუსლიმთა ჯარს. მტერის ერთი ნაწილი, ერთი ჯგუფიც მუსლიმებს იქ, ანუ გორაკის თავზე მყოფ მეისრებს ცავდა, იცოდა რომ ისინი თუ დატრიალებოდნენ, აქედან შვილდით ისრებს ესრო. ამიტომ არ მიდიოდნენ. შუამავალ ალეისელათუ ვასალამა ისინი გააფრთხილა, რომ რაც არ უნდა მოხდეს, თუნდაც დავმარცხდეთ, თუნდაც გავიმარჯვოთ, არ ჩამოხვიდეთ და თქვენი პოზიცია დაიცავით ყარა.
თუმცა პირველ ეტაპზე, ბრძოლის პირველ ეტაპზე მუსლიმებმა დაამარცხეს მუშრიკები. და შეშინებული ჯარი მუშრიკების ჯარი გაქცევა და ჯარმა გაქცევა დაიწყო და გაიფანტა. ამ მთის წვერვალზე ყოფებმა, ყოფთა ნაწილმა, ყველამ არა, ნაწილმა თქვა, რომ ბრძოლა უკვე დამთავრდა, მუსლიმებმა გაიმარჯვეს და მოდი ჩვენს შეუერთდეთ ჩვენს ძმებს და ერთად გავიზიაროთ ეს სიხარული. ჯგუფის მეთაური, რა თქმა უნდა, არ თანხმდებოდა ამას და ეუბნებოდა, რომ რაკი შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამმა ჩვენ ასე გვითხრა, ჩვენ აქ ვიყოთ, აქედან ფეხი არ მოიცვალოთ. როგორ შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამმა გვითხრა, რომ თუნდაც რომ ნახოთ, რომ მტერი ჩვენს ცხედრებს, ჩვენს გვამებს გლიჯავენ, ან სვავები აზიან ზემოდან, მაინც არ წახვიდეთ იქიდან. თუმცა ამ მეორემა უთხრეს ლოგიკას მიმართეს. კი არ დაემორჩილეთ ბრძანებას. თავიანთი ლოგიკით განსჯა დაიწყეს, როდესაც ჩვენ დღეს რაღაცა რელიგიურ ბრძანებებს შევხვდებით და ჩვენი ლოგიკით ვიწყოთ მსჯელობას, რომ ასე უფრო იქნება თუ ისე. იგივენაირად თქვენს, რომ შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამმა მაგით ისე გულისხმა, რომ ომის დამთავრებამდე ჩვენ იქიდან არ ჩავსულიყავით, რაც არ მომხდარიყო. თუმცა ომი დამთავრდა, აქ რა გვინდა, წავიდეთ. და ამ 50 მეისრების უმრავლესობამ უკვე დაეშვა და რამდენიმე მაინც დარჩა შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამის ბრძანების ერთგულად, თუმცა უკვე აღარ იყო საკმარისი. მტერმა როგორც კი შენიშნა, რომ ის მეისრებმა დაბლა ჩავიდნენ, მაშინვე მეორე მხარედან მოუტრიალდნენ. ჯერ ეს მეისრები დახოცეს, ვინც დარჩენილი იყო. შემდეგ ამით შეგულიანებულმა გაქცეულმა ჯარმა უკან მოტრიალება დაიწყო და ორ ჯარს შუა აღმოჩნდა მუსლიმები. და სამწუხაროდ მარცხი განიცადეს მუსლიმებმა. შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამმა და სხვა მის ახლო მყოფმა საჰაბებმა ძლივს გადაეჩინეს თავი. შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამი ამ ბრძოლის დროს დაიჭრა. ერთ-ერთ 40 ჰქონდათ გათხრილი და 40-ზე რაღაც საფარებელი გაკეთებული, სადაც ჩავარდა შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამი და მსგავსი ძალიან რთულ სიტუაციაში აღმოჩნდა. ისეთ სიტუაცია იყო, რომ მუშრიკებს ერთხან ეგონათ, რომ უკვე მუჰამედი მკვდარიაო. და ამის პანიკის შექმნასაც ეცადნენ. თუმცა უზენაესი ალლაჰის წყალობით მაინც დააღწიეს ამ რთულ მდგომარეობას თავი და გადაარჩინეს. მაგრამ ის ბრძოლა მარცხით დასრულდა. მარცხი რამ გამოიწვია? შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამის ბრძანების დაუმორჩილებლობა. საკუთარი თავიანთი განსჯისა და ლოგიკის, შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამის სიტყვაზე, მის სუნნეზე წინ დაყენებამ გამოიწვია ეს მარცხი. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მაგალითია. იგივე მარცხს განიცდის დღეს კიდევ ნებისმიერი, ვინც მეორე პლანზე გადააყენებს შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამის სუნნეს და წინა პლანზე წამოწევს თავის ლოგიკას, რომ იმაშინ იყო ასე, ამფრად იყო, ისე იყო, რაღაცნაირად მსჯელობებს მიმართავს, რომ თავისი აზრი, რაც მას მოწონს, ეს თავისი გემოვნება გაამართლოს. ამიტომ ყველა ჩვენგანი ვიყოთ სუნნეთის ის ერთგული მეისრები, რომლებმაც რომ ის ადგილი არ დატოვეს შუამავალ ალეიჰისელათუ ვესელამის ბრძანების თანახმად და იქ შეჰიდი გახდნენ. ასეთი ერთგულება გამოვიჩინოთ სუნნეთისა და შუამავლის ბრძანების წინაშე და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ამის საპასუხოდ უმადურობას არ მივიღებთ. ამის საპასუხოდ აუცილებლად დავჯილდოვდებით. ადამიანი შეიძლება უმადური იყოს, თუმცა უზენაესი ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალა არავითარ შემთხვევაში არ არის უმადური. ის ყოველთვის დააჯილდოვებს, ვინც ერთგულია მისი წიგნის
და მის მიერ გამოგზავნილი შუამავლის სუნნეთისა. მესამე, შუამავალთა მთავრის, ანუ მუჰამმედის ყუნუთი, რაცაც მის უკან საჰაბეებიც ამინითვე ეთანხმებოდა. ანუ შუამავალ ალისერატუ ისლამმა, როდესაც რუქუღიდან წამოდგა სემი ალლაჰუ ლიმან ჰამიდე რაბბენა ვალეკელ ჰამდ თქვა, და ამის შემდეგ დაწყევლა ის მუშრიკები, ეს იყო ყუნუთი. როგორც ჩვენ მაგალითად, როგორც ჩვენში არის გავრცელებული, ვითრზე ვაკეთებთ ყუნუთს, ისეთნაირი ყუნუთი გააკეთა. ხელები აღაპრო და ალლას შეევედრა. მეოთხე. ყველა ისინი, ვინც მოხსენებულნი იყვნენ ამ წყევლაში, კაფირები იყვნენ. მუშრიკები იყვნენ. რომლებიც ყველაზე მეტ და ყველაზე დიდ მტრობას იჩენდნენ შუამავლის და ისლამის მიმართ. თუმცა ამის მიუხედავად ალლაჰმა შუამავალს გაფრთხილება მისცა, რომ შენი გადასაწყვეტი არ არის, ვინ წავა ჯენეთში და ვინ წავა ჯეჰენემში. მეხუთე. ისინი, ვინც რომ შუამავალ ალისერატუსლამმა დაწყევლა, ჩადიოდნენ ისეთ დანაშაულებს, რასაც კაფირთა უმრავლესობა არ ჩადიოდა. მათ დაჭრეს ალლაჰის შუამავალი ალისერატუსლამ. ცდილობდნენ მისი სიცოცხლის ხელყოფას. მათ დახოცეს მუსლიმები და შეურაცხყოფდნენ მათ გვამებს, რომლებიც მართივენათ ესავები იყვნენ. შეურაცხყოფა რაში მდგომარეობდა? სხვადასხვა ორგანოებს აჭრიდნენ, თამაშობდნენ და მასხრად იგდებდნენ ცხედრებს და ყურს, ცხვირს და მსგავს ორგანოებს ისერზე იკიდებდნენ სიამაყის ნიშნად, რომ ჩვენ ესენი დაუხოცეთ, ჩვენ ძლიერ მუსლიმებს და მსგავსი საქციელს აკეთებ. სწორედ ეს ხალხი იყვნენ, ვინც დაწყევლა შუამავალ ალისერატუს. მეექვსე. სწორედ ამ შემთხვევასთან დაკავშირებით ჩამოავლინა უზენაესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვეთაალა ალი იმრან სურას 122 აიათი. მე7. ალი იმრანის აიათის გაგრძელებაში უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვეთაალა ბრძანებს, რომ ალლაჰი მათ აპატიებს თუ დასჯის, ამის გადაწყვეტილება შენ არ გეხება. სწორედ ამ აიათის გამო ზოგიერთმა მათგანმა მოინანია და ირწმუნა. ანუ ამ დაწყევლილებს შორის ზოგიერთმა ამ აიათის შემდეგ, როდესაც გაიგეს, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ალლაჰია, ვინც გადაწყვეტს, ვინ წავა ჯენეთში, ვინ წავა ჯეჰენემში, და ამის გადაწყვეტილება შუამავალსაც კი არ შეუძლია, ასეთი სამართლიანი დინის შეცნობის შემდეგ მათ თეუბე გააკეთეს და ისლამი მიიღეს. მერვე. ყუნუთის ვედრება გაჭირვებისა და უბედურების დროს. ანუ ყუნუთის გაკეთება გაჭირვების დროს არის სუნნეთი. შეიძლება ომი იყოს, შეიძლება სტიქიური უბედურება იყოს, შეიძლება ან სხვა რაიმე, ისე ძალიან დიდკა საჭირში იყოს ადამიანი და ნამაზზე ყუნუთის გაკეთებით. განსაკუთრებით სუნნეთში გამოცემული არის, რომ ასეთ სიტუაციაში შუამავალ ალისერატუ ისლამი დილის ლოცვაზე, ანუ საბაჰ ნამაზზე აკეთებდა ყუნუთს. რუკუღის შემდეგ წამოდგებოდა, სამი ალლაჰუ ლიმან ჰამიდე რაბბენა ვალეკელ ჰამდ იტყოდა და ამის შემდეგ ღმერ შეევედრებოდა თავის გასაჭირს, რაც ჰქონდა. და შემდეგ ჩვეულებრივად სეჯდეზე მიდიოდა. მეცხრე. წევლაში კონკრეტული ადამიანების დასახელება მათი სახელებითა და მამის სახელებით. ანუ შუამავალ ალისერატუ ისლამის სხვა ვერსიის თანახმად ესენი დაასახელა მათი
მამების და მათი სახელებით. მეათე, კონკრეტული ადამიანების დაწყევლად შეიძლება ყუნუთში. რაფერც ანუ გასაჭირის დროს რაფერც საშველად მიმართვა დახმარებისთვის, ასევე ამ ურწმუნოების, რომლებიც მუსლიმებს თავს ესხმიან და ავიწროებენ, მათი თავიდან მოცილებისთვის ალლაჰზე შევედრება შესაძლებელია. ანუ გაფრთხილება აქ იყო იმის მიმართ, რომ ანუ დაწყევლის მიმართ არ იყო გაფრთხილება, გაფრთხილება იყო იმის მიმართ, რომ ალლაჰ შუამალალისრათუ ესალამი ამბობდა, რომ ესენი არ გადარჩებიან. როგორ შეიძლება ისინი გადარჩეს? ფაქტიურად გულისხმობს იმას, რომ არ გადარჩებიან. ანუ აახირეთში ძალიან რთული საზღაურიელით მათ. თუმცა თუ მოინანიებენ, რა თქმა უნდა, გადარჩებიან. ოღონდ ალლაჰ შუამალმა წინასწარ არ იცოდა, ვინ მოინანიებდა და ვინ არ მოინანიებდა. მე-11 ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ მოიქცა ალლაჰი შუამალე ალეიჰი სალათუ ვესალამი, როდესაც ჩამოევლინა აიათი გააფრთხილე შენი ახლო ნათესავები. ადგა და თავის ახლო ნათესავებს უთხრა, რომ საკუთარი სულები ალლაჰის წინაშე თქვენ თვითონ გამოისყიდეთ, მე ვერაფრით ვერ დაგეხმარებით. ეს რა თქმა უნდა მაგალითია ჩვენთვის, უნდა დავიწყოთ ახლო ნათესავებიდან: გაფრთხილება, შეგონება და სწავლება. მე-13 მისი სიტყვები თავის ახლო და შორ ნათესავებს: ღვთის წინაშე თქვენთვის მე არანაირი სარგებელი არ გამაჩნია. ასე უბნებოდა იგი. ბოლოს მან მიმართა თავის ერთადერთ ქალიშვილს: ე მუჰამმედის ქალიშვილო ფატიმა, ღვთის წინაშე მე შენთვის არანაირი სარგებელი არ გამაჩნია. როდესაც ამას ამბობს შუამავალთა მთავარი, ანუ ყველაზე მთავარი შუამავალი მუჰამმად ალეისალათუ ვასალამი, ყველაზე დიდი, რომ ის სამყაროზე ყველაზე ძვირფას მანდილოსანს, ანუ ფატიმასაც კი ღვთის წინაშე არანაირი სარგებლის და დახმარების საშუალება არ ექნება ფატიმასთვის, ამასთანავე გვწამს, რომ ის ჭეშმარიტების გარდა სხვა არაფერს არ იტყვის. ანუ ჩვენ გვწამს, რომ შუამალალისათვის ამ რასაც იტყვის, ეს ჭეშმარიტება, ეს არ არის სიცრუე, ეს არ არის ხუმრობა. ესე იგი, რა გამოდის? ის გამოდის, რომ ვინც გვეუბნება, რომ ამა და ამ შეიხს, ამა და ამ ეულიას შეუძლია ვიღაცა თურმე კალთაში ჩაისვას და ჯენეთში წაიყვანოს, ვიღაცას ცოდვებია პატიოს, ვიღაცას ალლაჰის წინაშე უშუამდგომლოს და მსგავსი რაღაცა არის სიცრუე. წინააღმდეგი შემთხვევაში თუ ამას სიცრუეთ არ ჩავთვლით, მაშინ შუამავლის სიტყვები უნდა ჩავთვალოთ სიცრუეს, იმიტომ რომ ორი საპირისპირო რამე ერთად არ მოიყრის თავს. ამ ყველაფერის გათვალისწინებით გადავხედოთ იმ ხალხის მდგომარეობას, რომლებიც თითქოს განსწავლულნი არიან რელიგიაში. მაშინ ცხადი გახდება, თუ რაოდენ გაუცხოვდა და გაუცნაურდა ეს სარწმუნოება. ანუ შუამავლის ამ ჰადისის, ამ გამარემოების გათვალისწინებით ჩვენ გადავხედოთ ზოგიერთები, რომლებიც თითქოს შეიხები, თითქოს ეულიები, თითქოს განსწავლულები, ხოჯიები, რა ვიცი, ჩახედული არიან რელიგიაში, რომლებიც ხალხს მოუხმობენ იმისთვის, რომ ალლაჰის ნაცვლად სხვას ევედრონ, ალლაჰის ნაცვლად სხვისგან ელოდონ დახმარებას. თურმე ალლაჰის ნაცვლად სხვა ვინმე გადაწყვეტს, ჯენეთში შევიდნენ თუ არ შევიდნენ. ამ ხალხის მდგომარეობას როდესაც გადავხედავთ, მაშინ უკვე ცხადი გახდება, რომ ეს ხალხი რა დონეზე ებლაყუნებიან ჩვენებურად, რომ და რა დონეზე, რა დღეში არის დღევანდელმა ხალხმა, რა დღეში შეიყვანა ეს სარწმუნოება, რა დონეზე გაუცხოვდა და გაუცნაურდა სარწმუნოება, იმიტომ რომ დღეს ისე შეიქმნა, რომ როდესაც ამ აიათებზე, ამ ჰადისებზე, ამ ჭეშმარიტებაზე შენ საუბრობ, ვიღაცა ალმაცერად გიყურებს, ვიღაცა უცნაურად გიყურებს.
რომ ეს კაცი რას ამბობს? და ახდაშუა მოალალისერათ ესლამის სიტყვები, რომელმაც თქვა, რომ ისლამი უცნაურად დაიწყო და ბოლოს ისევ გაუცნაურდებაო. უცნაურად დაიწყო, როდესაც შუა მოალალისერათ ესლამი პირველად ქადაგებდა ამ ჭეშმარიტებას უკბილდა იმ ხალხს, რომლებიც მიჩვეული იყვნენ კერპებზე თაყვანისცემაში, კერპებზე ვედრებისთვის მიჩვეული იყვნენ. მათი წინაპრებიდან, მათი მამებიდან მსგავსი რამე, რომლებსაც არ გაუგონიათ, უკვირდათ, რომ ეს რა უცნაური რამეები მოიგონავ. დღესაც იმ მდგომარეობას დავემსგავსეთ ჩვენ, როდესაც ამ ჭეშმარიტებაზე ვსაუბრობთ, ვიღაცას უკვირს, რომ თურმე ის სათვალო ღილი ჩამოკიდული რომ არის, ის რაფერ არ დაიცავს. ან შესასვლელზე მიჭედებული ნალი, ან თურმე ვიღაც ევლიას საფლავზე რომ მივადა, იქ შეევედრება, შვილი რაფერ არ გაუჩდება, ან ავადმყოფი რაფერ არ გამოჯამთელდება, უკვირს დღეს ხალხს. ეს არის თვალნათლი ცხადი მაგალითები, რომლებიც გვიჩვენებს, თუ რაოდენ გაუცხოვდა სარწმუნოება ხალხში. განმარტება აღნიშნული თავისა, ამ თავის ძირითად თემას წარმოადგენს აარაფ სურას 191 აიათი, სადაც უზენაესი ალლაჰი ბრძანებს: ნუ თუ თანაუზიარებენ იმას, რომლებიც ვერაფერს აჩენენ და თვითონ ქმნილნი არიან. ეს თავჰიდის ტკიცებულებების განმარტების დასაწყისია. თავჰიდის შესახებ როგორც გადმოცემითი, ასევე ლოგიკური ბევრი მტკიცებულება არსებობს, რაც სხვა თემების შესახებ არ არის. ანუ გადმოცემითი მტკიცებულებები არის ყურანის აიათები და ჰადისები, რომლებიც გადმოცემული და მოდის ჩვენამდე. ლოგიკური არის ადამიანის გონება, აზროვნება, რომელიც თუ ამ აზროვნებას ჯანსაღად და სწორედ წარმართავს, ის აუცილებლად ეტყვის თავისი ლოგიკას, რომ შეუძლებელია სამყაროს ყავდეს ერთზე მეტი გამჩენი. ან კიდევ ის თავისი გონება და ჯანსაღი გონება და ლოგიკა ეტყვის მას, რომ შეუძლებელია იმან შენ დახმარება გაგიწიოს, რაც თვითონ გაჩენილია. რაც მე ჩემი ხელით შევქმენი, დაუხატე ან გამოუძერწე, ის მე როგორ დამეხმარება, როდესაც დამოკიდებულია ჩემზე? მე თუ არ გამოუძერწავ, არ დაუხატავ, არც იქნება, არც იარსებებს, ხო? ჩემზეა დამოკიდებული. ამას აეთი ჰადისი არ ჭირდება, თვითონ ლოგიკას გვეუბნება. აქედან გამომდინარე ასევე ლოგიკა გვეუბნება, რომ რაც მე ჩემი ხელით შევქმენი, იმას რატომ უნდა ვეთაყვანო მე? ხომ არ აჯობებს იმას ვეთაყვანო, ვინც მე გამაჩინა, ვინც მომცა იმის აზროვნება და უნარი, რომ მე ეს თქვათ ფლობ ამ ხელოვნებას, რომ შემიძლია ასე ლამაზად რაღაცა გამოვძერწო და დავხატო, ხო? ამის აზროვნება, უნარი ვინ მიცა? ღმერთმა მიცა, მაშინ იმას ეთაყვანოს. ანუ როგორც გადმოცემითი წყაროები, დალილები, აეთები და ჰადისები გვეუბნება, რომ ღმერთი ერთია და მხოლოდ ის იმსახურებს თაყვანისცემას, ასევე ადამიანის ჯანსაღი გონებაც ამას ეუბნება. და ეს ძალიან მრავალი ასეთი მაგალითები. როგორც უკვე ზევით აღნიშნეთ, თავჰიდი რუბუბია და თავჰიდი ასმავე სიფათ თავჰიდის ყველაზე დიდ მტკიცებულებებს წარმოადგენს. ვინც გამჩენია, ყოველი საქმის გამგები ვინც არის, ყველა უნაკლო თვისებას ვინც ფლობს, უეჭველად ღვთისმსახურებასაც ის იმსახურებს, რასაც სხვა არავინ არ იმსახურებს. ხოლო ასეთი თვისებების მქონე, ანუ გამჩენი, უნაკლო, ყველა საქმის მართველი და განგებელი არის უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვეთაალა. სხვა მეტი არავინ და არაფერი არ ფლობს ასეთ თვისებებს, ასეთ მახასიათებლებს. ქმნილებათა შესაძლებლობების ცოდნა თავჰიდის ერთ-ერთი მტკიცებულება არის. თუ გვეცოდინება ჩვენ ქმნილებების შესაძლებლობა, მაშინ ეს ადვილად მიგვიყვანს თავჰიდთან.
ერთი ღმერთის წმენასთან. როდესაც ჩვენ გვეცოდინება, რომ ამ ჭიქას არაფერი არ შეუძლია, არაფერი ღონე არ შესწევს, ამას თუ კარგად შევიცნობთ და გავანალიზებთ ჩვენ, ამ ჭიქას თუ გავიცნობთ კარგად, მაშინ ჩვენ მივალთ იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ ამას არ უნდა ვეთაყვანოთ. ვინც არის უნაკლო, იმას უნდა ვეთაყვანოთ. თორემ ჩვენ თუ ამას კარგად ვეცოდინება, რომ ეს ჭიქა თუ გადმოვარდება ძირში და ეცემა და დაიმსხვრევა და საკუთარი თავის დაცვასაც ვერ შეძლებს, ანუ ეს რა არის? ეს არის ქმნილების სწორი შეცნობა, სწორა ცნობა მისი. მაშინ ადამიანი ამას არავითარ შემთხვევაში აღარ დაუწევს თაყვანისცემას. ალლაჰის ნაცვლად სხვა სათაყვანებლები, ეს იქნება ანგელოზები, ადამიანები, ხეები თუ ქვები, ყველაფერი ალლაჰზეა დამოკიდებული. ყველაზე მარტივი ალლაჰმა ისინი რომ არ გააჩინოს, ვერ იარსებები. ალლაჰზე არიან დამოკიდებული. ალლაჰმა მათ რიზღი, საზრდო, სარჩო რომ არ მიცეს, ვერ იქნებიან, ვერ იარსებები. ალლაჰმა რომ ბძანოს, რომ გაქრეს, აღარ იყოს გაქრებიან. ესე იგი, ალლაჰზე ყოფილა დამოკიდებული. რატომ უნდა ვევედრო იმას, რაც ალლაჰზეა დამოკიდებული, და არ ვევედრო იმას, ვინც არავისზე არ არის დამოკიდებული და ვისზეც ყველაფერია დამოკიდებული? ეს ყველაფერი, ანუ რაც რომ ჩამოვთვალეთ, მელეიქები, ადამიანები, ხეები, ქვები, რასაც შეიძლება ადამიანი ალლაჰის ნაცვლად ეთაყვანებოდეს, სულ ყველაფერი საბოლოო ჯამში არის უძლური. მათი ძალა და შემწეობა არის საზღრული და ყველაფერს რაღაც გარკვეული ჩარჩოების ფარგლებში შეუძლია რაღაც რაღაცა. თუმცა უსაზღრო ძალა უფლების მქონე არც ერთი და არაფერია, არც მელეიქი, არც ადამიანი და არც თვით შუამავალიც კი. მათ იოტისონდენა სარგებელის უნარიც კი არ გააჩნიათ. ეს ყველაფერი არის ქმნილებები, რომლებსაც არაფრის გაჩენის უნარი არ შესწევთ. მათ არ შესწევთ იმის უნარი, რომ ვინმეს არგონ ან ავნონ, სიცოცხლე მიანიჭონ ან მოაკვდინონ, ან კიდევ მკვდარი გააცოცხლონ. ყოველი ქმნილების გამჩენი უზენაესი ალლაჰია. მისი წყალობით ღებულობს საზრდოს ყოველი. ყოველი საქმის გამგებისა, იგია სარგებლის მომცემიც და სასჯელის მომგვრელიც. ის გადაწყვეტს თუ ვის უნდა მიეცეს და ვის არ უნდა მიეცეს. ისაა ყოვლის მფლობელი. ბოლოს ყველაფერი მას დაუბრუნდებიან, ყველაფერი მისკენ მიემართება, ყველაფერი მასზეა დამოკიდებული და ყველა მის წინაშე იხრის ქეთს. განა არის ამაზე უფრო დიდი მტკიცებულება რაიმე? უზენაესი ალლაჰი თავის წიგში და შუამავლების ენით სულ ამას იმეორებს. ეს როგორც ლოგიკური, ასევე ბუნებრივი მტკიცებულებებითაც ასეა და ასევე გადმოცემითი და სმენითი მტკიცებულებაც ამაზე მიუთითებს. ყველაფერი მიუთითებს, რომ ალლაჰი ერთია, თავჰიდი ჭეშმარიტია და შირკი ბათილია. როდესაც ყველაზე ღირსეული ადამიანი სისხლით ყველაზე ახლო ნათესავებს ეუბნება, რომ ღვთის წინაშე შენთვის მე არანაირი სარგებელი არ გამაჩნიაო, დანარჩენების მდგომარეობაზე თქვენ თვითონ დაფიქრდით, როგორი იქნება. სირცხვილი მათ, ვინც უზენაესი ალლაჰი ქმნილებებთან გაათანაბრა და შირკი ჩაედინა. ასეთები, როგორც წმენიდან იმყოფებიან შორს, ასევე ჯანსაღი აზროვნებისგანაც შორს არიან. ასევე თავჰიდის მტკიცებულებაა უზენაესი ალლაჰის უნაკლო თვისებები, რომ იგია გამჩენი და ერთადერთია მსგავსი აღმატებული თვისებების მქონე. ასევე ქმნილებათა თვისებებით საუკეთესო მტკიცებულებაა იმისა, რომ ვერც ერთი ქმნილება ვერ იქნება ღვთაება. მაგალითად, ისინი განიცდიან ნაკლს. ყველა ვითარებაში ღმერთზე არიან დამოკიდებულნი და რაც ღმერთმა მათ მიანიჭა, იმის გარდა სხვა არაფერს არ ფლობენ. იმაზე მეც ვერაფერს ვერ გააკეთებენ, რისი ნებაც ღმერთმა მისცა მათ. ვინც ნამდვილად შეიცნობს ალლაჰსა და ქმნილებებს,
ის საკუთარ თავში იგრძნობს იმ პასუხისგებლობას, რომ მხოლოდ ალლას ეთაყვანოს. სარწმუნოება მთელი გულწრფელობით მას მიუძღვნას, მისი მადლიერი იყოს, მის მიმართ მადლიერება გამოხატოს გულით, ენით თუ სხვა ორგანოებით. ადიდოს იგი და ასევე შეწყვიტოს ქმნილებებთან მიმართულებაში ისეთი დამოკიდებულებები, როგორიცაა შიში, დახმარების მოლოდინი, სურვილების აღსრულების იმედი და მათი აბსოლუტური ნდობა. უზენაესმა ალლაჰმა სულ ყველაფერი უკეთესად იცის. Elhamdülillahi rabbil alemin. Es-salatu ve's-selamu ala rasulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecma'in.